ვარაუდობენ, რომ ჟან სიმეონ შარდენის ეს ნამუშევარი ან 1733 წელს, ან 1737-39 წლებშია შექმნილი. სურათზე ინტერიერში შარდენი მოახლეს გამოსახავს, რომელიც სპილენძის ავზიდან დუქში წყალს ასხამს. სითხის შესანახ დიდი ზომის ავზთან ვხედავთ სათლს. ავზთან ერთად გამოსახულ სათლს ხშირად შეხვდებით ამ პერიოდის ნამუშევრებში. ამგვარ სათლებში დუქიდან ან სხვა ჭურჭლიდან წყლის ავზებისას გადმოღრილი წყალი, წყლის წვეთები გროვდებოდა. ინტერიერში გამოსახულ ნივთთა შორის ყურადღებას იქცევს ცოცხი, ხის კასრი, დიდი ზომის სპილენძის ქვაბი, მეტალის თასი. შეღებულ კარს მიღმა ვხედავთ მეორე მოახლეს, რომელიც ბავშვს ესაუბრება. ჟან შარდენის ეს ნამუშევარი ლონდონში, ეროვნულ გალერეაშია დაცული.